რატან ხები გადმოდის ყველაფერი კარგად ვიცოდა მეც და ჩემმა კოლეგებმა ყველამ კარგად იცის ეს რატან ხები გადმოვიდა მოსახლეობამ და გაიგოს ის რომ არ შესრულდა დროულად არ გამოცხადდა ტენდერი დროულად გამოყოფილი იანვარში ტენდერი წლის ბოლომდე არ გამოაცხადა ქალაქის მერმა ეს მინდა რომ თქვა ეს არის პირდაპირ გულგრილობა საქმის მიმართ თქვენ იცით რას ნიშნავს მოქალაქეებს კითხეთ გადით ქალაქში და რა ხდება თქვენ არაფერს რა შეაქართ აა რატო არ კეთდებაო ამ ქალაქში არაფერი იცი რატო არ კეთდება ამ ქალაქში არაფერი იმიტომ დროულად აცხადება ტენდერი დროულად არ ხდება სამუშაოების შესრულება და გამოყოფილი თანხები უკან ბრუნდება და მეორე წელს გადადის როგორც მოხდა ანალოგიურად ძინა საკრებულოს კომუნდე ჩემმა კოლეგამ ფოტაშურის გამარტება გააკეთა სტადიონთან დაკავშირებით და მინდა იმ სტადიონის თემა შევეკო რომელიც ტენდერი არ გამოცხადა შეგნებულად წლის ბოლომდე და სახელმწიფო მოკიდა თანხა და უკან წაიღო რატო ხდება ეს ამაზე ვინა პასუხისგებელი არის მერე პასუხისგებელი ერთი წელი გავიდა და თანხები გადმოდის ეკონომია როგორ უნდა გადმოგდიოდეს რა ქვია იმაში რა ქვია მომავალ წელს ხო შეგიძლია დროულად შეასრულო ეს სამუშაო მაგრამ არა ხიბლია კრესლოს ამის და მეტი არაფერი არ არის რა ხდება ესა თუ გინდა სიმართლე რა ტენდერი რატო არ გამოკითხო პასუხი არ აქვს ამაზე არც ტენდერი სტადიონის მეორე ეტაპი რატო არ გამოცხადა გეკითხები დაანებე პირველ ეტაპს მეორე ეტაპის გაჩერება შეიძლებოდა ტენდერი რატო არ გამოცხადა 2012 წლიდან სტადიონის შენობა მდინარეო და ვერ მოაბი თავი აბა თუმე თანხმდება ეს მე რა გასულიდა კერძო კომპანიების პასუხის გებლობა კერძო კომპანიას ერთგვაროვნად უნდა გაუწიოს რომელსაც უნდა შეესრულებინა და მაქსიმალურად ეფექტურად მომხდარიყო შენობების წარმართო რომელიც გეთანხმებით სამწუხაროდ არ მოხდა და დაიბრუნდა ეს თანხმები აი ეს პრეტენზია მოკ მე სამეთი არა კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ამ შემთხვევაში აქ პირდაპირად დადანაშაულება მერის ან ამ შემთხვევაში ამ საკითხით მუშაობის არ არის პლასტიკის საკითხი. როგორც ყველაფერზე ბუნებრივია. არა, უბრალოდ განმარტება აუცილებელი იყო ამ სამსახურების საწარმოები და არა მე, არამედ კონკრეტული კერძო კომპანიები და მათ პასუხისგებლობაც აქვს. ამიტომ ეხა ისე წარმოვაჩენ ძალიან ხო კერძო კომპანიები როდესაც სასამართლოს წინაშე პასუხისგებელი ხდება სასამართლოს წინაშეებიან კიდევ და მე არის მოსახლეობის წინაშე პასუხისგებელი ფაშტი რომელიც 2018 წლის ბიუჯეტიდან გადმოვიდა და წელს ეს გახლავთ 3 მილიონი ლარი ცენტრალური ხელისუფლება რასაც ქვია თანხას აძლევს ქალაქს კონკრეტულად ეს არის სტადიონის რეაბილიტაციისთვის იყო თანხა გამოყოფილი რომელიც არ იყო ერთი წლის მანძილზე თანხა ტენდერი გამოცხადებული და ცენტრალურ მართულის უფლებამ ეს თანხა ისე უკან წაიღო